ხალხო, მიმიმ გამომიგზავნა, ერთი სული მაქვს, გავხსნა და ვნახო. რაღაც რაღაცეები. ვნახო, მანიკურის რაღაცეებია დედასია. ვაუ! ერთად ჩემო. ეს ის არის, ნახეთ, ეს ფრეზა, ამოსაქლიბი წვრილ ადგილებში. ეს არ მქონდა. ნახეთ რა ლამაზია ესეც. ო, ეს გელი ვარდისფერი, სხვა ფერი არ იყო. ანუ რა ფერიც კიდევ გხვით ის არ იყო და ამიტომ ამაზე შევჩერდით. ელპაზას. რა ლამაზი ფერია. ვაუ, რა უცხო ფერია. ეს Ew. ეს რა არის? Blue Max. ო, თეთრი. თეთრი. ეს ელპაზა. აა, ეს ის არის. ტოპი. ის ეს და დაკორდი ხო? დაკორდო. აი, ამას ხო არ აქ ფუნჯი და ამას აქ ფუნჯი და ეს იხმარება და მერე ამაში გადმოასხი. Pink. აუ, მგონი ზუსტად ეგეთი მაქვს პინკ. მეც. აი, pink რომ მაქვს. Pink. არა, ის სხვა ფერი მიცა. აი, ესეც pink არის. ეს pink. აი, ეს უფრო მუქი ეს არის. My color. ეს უფრო ღია ვარდისფერი. Pink. აა, ძალიან ლამაზია. Color. ნახოთ. ეს ფერი, yes, purple. Purple. რა ლამაზია. დედა. დედა. Let go open. ევა რო გაიზრდება, მერე ევას ო მწვანე. მწვანეს და ცისფერს შორის, ხო, რაღაც ძალიან ლამაზი ფერი. ყველა მე ამარჩევინა ეს ფერები. ო, ეს არა, სხვადასხვა. ო, რა ლამაზებია. რა სილამაზეა. Open. Dada, you want to open. Red. წითელი, კლასიკა. იმიტომ? Dada, why you? და ეს შავი. ალბათ. არა. ეს ეს არის. ჭაჭიანი ვარდი. Pink. Yes. თოიმე რამდენია? Pink. Pink. ძალიან ლამაზი pink. დადა, უნდა დავისი. See? Okay. და ეს ისა. აი ეს. დედა სილამაზე. აუ რა მაგარია. ნახეთ რამდენი ფერები მაქვს. დედა, which one like? ორი, ოთხი, დედა, ესე გინდა? ექვსი, რვა, ათი, ცხრა ცალია ერთი, ხო ის არის. დედა, ესე გინდა? ეს. კი, ეხა არ მინდა, მერე. ესენი ამას ადგილი უნდა მოუნახო ისეთი, რომ ვერავინ ვერ მიწოდეს, თორე შეიძლება ვიღაცამ ითამაშოს. მშველიერი. არა, ეს არ შეიძლება. Sorry. არ გეწყინოს, okey? ეს ის არის, აი ამ აპარატების მანიკურია, კარგი? დედა, ბოდი. არა, კარგი გოგო ხარ შენ. ძალიან კარგი გოგო ხარ. მაშინ გიყიდი მანიკურებს და ისინი წაისვი ხოლმე, კაი? გიყიდი. ჩემო პატარა. კაია? Keep going. ისეთი უხეში გამყიდველია. თან ეს შედის ფასში მოყრილი და არ აყრიდა. თან აი მანერა აქვს რაღაცნაირი ურთიერთობის ან ისეთი.. ვალი რო გაქვს გეგონება ეგეთი. პარკში გინდა? ეს გოგო აქ დაჯდა. ნაყინს ჭამს. და ცხოვრებით ტკბება. Yeah. ხორცი ვიყიდე ხალხო და უკვე დავდგი ნაწილი, მოიცა. ნაწილი უკვე დავდგი, მე მინდა რომ ღშია. და მეორე ნაწილს მოგვიანებით დავდგამ. ანტრეკოტი. აჰა. ახლა განახებთ რა ვიყიდე. ორი ეს და ეს და აი ეს. ეს ვიტოს მქონდა წამოყვანილი. ესე მიყიდა. ეს ლარაქი გვაქვს ხო მაინტერესებს როგორია. სნექი ხო რთულია. ეს იყო ლარი და 30 დავიყიდე. ეს აქციაში იყო. ეს ევამ მაიღო. ესეც ევამ მაიღო. ესენი ისევ სნიკერსები. ჯემი. ეს გზაში შეჭამა. შევჭამეთ მე და ევა. ისა, ჩუპა. მაგას არ იღებდა, მაგრამ ბავშვმა აიღო გვერდზე და ამასაც მომინდა. ჩვეულებრივი ისა. მიქსი. კრეკერი, ბრეცელი. ბრეცელი თუ პრეცელი? თუ ბრეცელი. კარგი. ხალხო. რამდენი დღეა ხორცი არ იყო კარპუზში და ვიკითხე რა მოხდა მეთქი დღეს იყო 19 წლის ბიჭი მუშაობდა თურმე თვენახევარი ისწავლაო და ყაზბად. ხო და რავი დააგვიანდაო სამსახურშიო, ეს კაცი არ ყოფილა. და ეტყობა ჩქარობდა ფარშვის გატარებას. დამცავისა აქვე მანქანას, მაგრამ რავი, ჩაყოლია ხელი. ოთხი თითი არც ერთი აღარა აქვს. თან ვერ ამოქონდათ თურმე ხელი, სამაშველო გამოუძახებიან. კარპუზში? ხორცი მაგიტო არა ყოფილა. ხო. ვიცი ის, ვიცი, კაი კაცი. ეგ კაცი არა ბავშვს მოვლდა. კარპურიო ებას თავაზობსო, ის ხელი როა. რობოტის თუ პროტეზი თუ რა ქვია. უკვე გამოვიდაო სავან, მეთქი დაეცა მეთქი, არა უფეხში იყო ბოლომდე გული არ წასვლიაო. მე ხორცი ეგ დრო დამენახა, სისხლი და ის რომ. ახალი ჩამოსული იყო სოფლიდანო, სწავლობდა და მუშაობდა 19 წლის. აი, ესე მეცხოვდა. ამ ხელში რა საჭირო ეტყობა და რო დააგვიანა, ჩქარი გავაკეთო და. რა სახით რატო ყოფილა ეს? ნდილა მშვიდობისა დღეს გვიან გამოვჩნდი. საჭმელიც კი არ მიჭამია ხალხო. იმიტომ რომ ნახეთ. ანუ ამასთან შედარებით ეს როგორიც არის? ეს ნახეთ. ეს არის ძალიან კაი და ეს ორი ფჩხირი დავამთავრე, ესე იგი გავთოთხარდი.. აი მე ხო აი პრიკოლი ქალები, მოდი თან საჭმელი გავაკეთოთ, თორემ მშია უკვე ძალიან. ის ავიღოთ ჩემი სამაჯური, ნახოთ რომელი საათი. მგონი პირველია უკვე დაწყებული. ჰავა კი დავლია, მაგრამ არაფერი არ მახსოვს, მეთქი ორი თითი მქონდა ვარდისფერი და მეთქი ხა დავამთავრო დროზე. აუ ეს სტენია. ხო და დღეს დილას მივაკალი ეს ორი. ახლა შევჭამ და მერე მე დაევა წავალ. კარპუში. არ ვიცი რა, ძალიან მომწონს. ეხლა გავიგე ნაილმასტერები რატო, ვისაც არ უყვარს, რატო არ უყვარს ფერები, იმიტომ რომ ცალკე თავის ტკივილი კიდე ეს ფერებია. ანუ ამის წასვლა და ახლა მე ხო იცი ყველა რთული რომ და იმას დაგვისახლო ჩემ თავს ჩელენჯად. ესე იგი ჯერ ხო არ იცი, საერთოდ რაზე არა ხარ არაფრის. არც თეორია იცი, არც პრაქტიკა იცი, არც გიყურებია, არც ლაივებში არ ყოფილხარ. ლაივებში ვისწავლე და გოგოები ამბობენ. ხო და პირდაპირ მოვინდომე. პირდაპირ რომ მინდა ისა. ესე იგი თან დიზაინი მინდა. თან ასეთი ფერი მინდა. არა, ვაფშე არაფრის არ ვიცი, არა ხარ. მე გარწყმაში არა ხარ. სამაგიეროდ კაი გამოცდილება მივიღე, ეგ იმას ავითი რომ მანქანა პრავა ავიღე თუ არა და მანქანაზე რო დავჯექი და რო ჩამოვედი კინო საქართველოსთან. მაგას ავით იყო ზუსტად. ხელში ის კალამი არ გჭერია. ვაფშე არ იცი ფორმა როგორ უნდა მისცე. არაფერი არ იცი რა. ნუ აი სრულიად. ხო და არ მომინდომე ისა. მაგრამ სამაგიეროდ ვისწავლე. ანუ ამ ერთ ხელზე ორჯერ რო გავიკეთე საშინლად, მერე მივხვდი რას ვაკეთებდი არასწორად და მერე მივხვდი ყველაფერს. ანუ რეალურად ამ საწვრთნელ ხელზე ვისწავლე. მარცხენაზე, მარჯვენათი ნაკეთი რო ვიკეთებდი. ეხა უკვე ვიცი всё, ეხა ვიცი როგორ უნდა გავაკეთო. აი ეხა რაც მაქვს, ეს იდეალური ნამდვილად არ არის, მაგრამ ამითი სიარული შეიძლება. აი ამითი რა, ანუ ცოტა ისეთი მასტერები რო არიან, გადასარევად რო არ იციან, ისინიც აკეთებენ ეგრე. თან მუშაობენ. თან ვაფშე პირველი განაკეთებია ხალხო. ანუ არც მისწავლა, ხო გეუბნებით, არც თეორია, არც პრაქტიკა, არაფერი. ისიც კი არ ვიცოდი, რის მერე რა უნდა. არა ეს კიდე ერთხელ გვეუბნება იმას, რომ თუ კი რამე გაინტერესებს, სადაც არის შენი ინტერესი, იმ სფეროს შეგიძლია რომ ყველაფრის გარეშე დამღამო. ანუ ყველაფრის გარეშე ვგულისხმობ ყველანაირი წინასწარი მომზადების და აღქმევების გარეშე შენი მით უმეტეს დღეს, როცა ინტერნეტი არ იყო, ეგ რთული იყო. ეხლა chat GPT-ია, სულ რო არავინ არ გყავდეს. იმენა კითხავ და გეტყვის ყველაფერს. კი ეგ არის მითხრა, რომ თითო თითო დღეს გაიკეთო, რომ კი ვერ მივხვდი მგონი. კი არ ვიკეთებ თითოს, მაგრამ რაღაც დრო ვისვენებ, მერე ვაგრძელებ და ეგრე. იმიტომ რომ მერე ნერვებზე გიწყავს რა. რო არ იცი. მე ერთიც ვაკეთებ, სხვა ერთხელს რო აკეთებს რა, პრაქტიკა რო არ მაქვს მაგიტო რა. მერე თუ არ მოეშვები, მე ნერვებზე გიყავს და გააკეთე ეს ერთი დაისვენე, გაიარე, გამოიარე, ჭამე, დალი რაღაც გააკეთე და მერე გააკეთე მეორე, რა პრობლემაა, ჩემი თითია, კლიენტის ხო არ არის, რომ ერთი თითით გავუშვა. აი ნერვმასტერობა კი დამწყებებისთვის. ალბათ ვაიმე რა ძნელია სხვის ხელზე. სხვის ხელზე რო აკეთე. ზუსტად ამის სხვა ფარს იღებენ და იმათაც იციან. რო ეს დამწყების გაკეთებულია და ახლა ალბათ ისეთი მოთხოვნები არა აქვს როგორც უკვე შემდგარ ჩამოყალიბებულ მასწავლ, უკვე ყველ კარგად რო იცი რა, აი უკვე მართლა მასტერი რო. ეგეთ მოთხოვნას არ წაუყენებს ალბათ, ვინც ახლა გუშინ დაიწყო. შენ ხო შეამჩნევ არა და ფასიც სხვა აქვს საერთოდ. ხო და ასე. ვაფშე არ ვიცოდი ფორმა. აი აქ ნახე, ეხლა რა დამემართა. აი ეს თითი. აი ამ ეფში, აი სტრესის ზონას რო ეძახიან, ის იყო შელახული იყო. ხო და ვიფიქრე რომ ეს გელი რომელიც არის რძისფერი, მაგითი ავაშენებ მეთქი აქეთ და იქეთ გამომივიდა სქელი. ვერ გავქლიბე სათანადოდ და მერე დამიმოკლდა და აი ეს, ანუ ეს მაქვს ყველაზე ცუდი ეს <laughs> ამ ფრჩხილებიდან. აი ამაზეც მასე მქონდა და ამაზე მოვტვინე და ეს აკრიგელით იმას ვიქენი, გავიგრძელე, გავიგრძელე კი აი ამაში ჩავიმატე, გავამაგრე ამასაც. აი აქეთ იყო წასული ფრჩხილი და აქეთ კიდე ის მქონდა დაჭმული და აი აქ აკრიგელი ჩავიმატე გვერდულად. ხო და აკრიგელით გაცილებით კარგად იმას შვები. ანუ რო უნდა შეაკეთო რა, ასე ვთქვათ, მაგას. ვიდრე იმ გელით. მეორე გელს რა ქვია? ხომ იცით ნუ. პოლიგელი მგონი. ხო. აბა ჩემი ცხვირი რა წეული ჩემ. ხო და ესეთი ამბავი. მერე ხო ხვდები რა შეგეშალა. მერე მაგას ითვალისწინებ. ეხა ამ ამას ჯერ თავს გავნებებ. აი ეს მაქვს ძალიან ცუდად და ალბათ ამას გავიკეთებ კიდე და ამ ფერში გავიკეთებ როგორც ეს მაქვს და ამ ერთს ვაფშე გავანებებ თავს. ეს არ გამომისწორებია აი აქ რო ჩამეღვარა, მარტო ეს მაქვს და ამას გამოვასწორებ. მერე ვაფშე გავანებებ თავს, ორი კვირა რო გავა. ნუ თუ გაძლო და თუ აძვრა და რამე მოხდა იქამდეც, მაგრამ მე მგონია რომ ორი კვირა გაძლევს. ორი კვირა რო გავა, მერე გავიკეთებ ვარდისფერი გელი ეხა ნინიმ რო გამომიგზავნა ამ ვიდეოს დასაწყისში რაც ჩამიცვით და ნახეთ. აი მაგითი გავიკეთებ. და პირდაპირ წავისვამ მერე ტოპს და მერე ვარდისფერი. ეხა შევჭამ და მე დაივა წავალთ იქა კარგში. მე და ჩემი ტუნტულინა წავედით კარფურში. დღეს არ არიან არავინ ჩვენი ბიჭები. იკა საერთოდ ისე ადრე წავიდა სამსახურში, რომ დღეს საერთოდ ვერ ვნახე დილას. ეს გასწმენდია? ხო და ჩვენ ახლა კარფურში მივდივართ, არ ვიცი რა უნდა, მაგრამ ვიყიდით. ჩიფსიო, ლოლიპოპო და ბაჭიასთვის ისო სტაფილო. ჩემ ჩვენ ველიკონკოა. ჩვენი შაბათი დღე იყო. ეს ფრჩხილი დავამთავრე, მომწონს ძალიან. დღეს ალბათ ამ ცერსაც იმას ვიზამთ. ანუ დღეს სამ ცალს ვაკეთებ. ჯამში, ანუ საღამოს გავაკეთებ იმას. სამ ცალს და ნერვი მყოფნის. მეც ძალიან მიყვარხარ ჩემო სიცოცხლე. გაბიბლით, პარკში შებიბლით. ბალუ. აუ, ჩემთან. ხო, დაბადების დღის პუშტი. ის ჩემთან არ წამოვიღე, დამავიდა და. მე ესეთ გადავიკიდებდი. ბევრი არ რო არ გვინდა. პური ხო, თეთრი პური კიდე. იმიტომ რომ მოვენდომე. ლობიო გვაქვს, გუშინ გავაკეთე, ხორცი გვაქვს შევწო. всё, ანუ არაფერს დღეს არ ვფიქრობ. აბსოლუტურად. ჩემმა გოგონამ მწვანე ნაყინი იყიდა ფისტის. პარკში ვარ, აქ ფოტოსესია. გადმოდიდე. აი აქ დავჯდეთ გინდა? დავჯდეთ. კი, და გემრიელად ნაყინი მივირთვათ. მოდი. ჩემი მაყურებელი შემხვდა ძალიან საყვარელი ქალბატონი ნატალია. ისეთი საყვარელი იყო. მე კიდე რო ჩავიარეთ ვუყურებდი, იმიტომ რომ ლალის მაგონებდა. თინა და ლალი ხო არიან დები და ლალი ლიას ნათლია იყო და თინა ჩემი ნათლია და გუშინ იყო ლალის დაბადების დღე. 79 წელი შეუსრულდებოდა. ჩვენთან რო ყოფილიყო. ხო და ლია წავიდა და თინამ გამოატანა ისინი, რა ქვია, ჯიჯი მანდარინები გაჩვენეთ სახლში რომ მივალთ, ვაშლები, ბანანები. ხო და ესე ძალიან საყვარელი დები არიან. იყვნენს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ არიან და აი ამ რო გავიარეთ გამახსენდა ლალი ესეთი ვარწმილობა ქონდა, ესეთ სტილში ერქვა. და რაღაც ძალიან ტკბილად იქით იდგა კი გვირწესთან და ეხლა აქ სანაყინესთან მოვიდა მაკოცა, ძალიან საყვარელი ხარ რომ მითხრა გიყურე ხო და გული გამითბა. ევას აქვს აი ეს რომ აქ ეხა იჯდება, ტკბილად შეჭამს, დატკბება ცხოვრების, მერე ჩვენ გზაზე წავალთ. და ეს ძალიან სასიამოვნოა, ძალიან მომწონს ეს უაქვს ეს ჩვევა. ჩემი მამაჯი. არსებობს 100 2003 მილიონი არა 1200 ორი ბიჭი მიდის. ეწონა. წამა. ევა. წა. წა. უნდა გატაო? კაი, მიდი. წა. ლამაზია შენი ფოფი? ეხუტება კოცნის, ეფერება. მოდის? თვითონ მოდის? მე გიყვარს. უყვარს და რა ქნას? რა გააკეთო, სანამ უნდოდა და უარი ვერ უთხრე 5 ლარი ღირს, მაგრამ რა ვქნა, უნდოდა. წა. წამო ჩემო მზე. აბა. რა ვიყიდეთ მე და ევა. აი ეს მუქი უკვე ნახეთ, ბუშტი, ძაღლი. ეს ევას, ეს იკას, ესეც იკას, ეს ევას, ესეც ევას, ესეც ევას და ეს ნინის. всё, დღეს თორნიკე და ანდრია სახლში არ არიან და აი ესეთი დღე გვაქვს რა. აბა რა, უფ, რა კაია. მომენატრა. ანუ ეწერა აქციაში და იმიტომ ავიღე. მერე შევადარე შტრიხ-კოდები და არ იყო არც ეს და არც შავი აქციაში. ამას და შავს, ეს და შავი იყო მარტო. ხო და რომ მივიტანე სალაროსთან კი აქციაშიაო, გატარ და არ არისო. და ალბათ რაც აქციაში იყო ისო ამოიყიდაო. ხო და ესე. ახლა წავედი, ავა გავიკეთე. პუდინგი. ხო და დავისვენებ ნარუტოს თან, ამას მივერწმე. დავიღალე. აი, რა კარგია დაჯდომა. ჩემი გაკეთებული ფრთხილებით. ოჰოჰოჰოჰო. ეს მიყვარს ყველაზე მეტად კარამელის. ჩავერთეთ შემდეგი სერია, აუ ახლა ეს ამოხტება. ისე არ გადაისხას ან ა! პირდაპირ ცხვირის ჩაყოფა არ მოინდომა? ფრთხილად. არ ინდობა ეს. А теперь о серьезном. Сейчас я распределю группы. Сакура и я в одной команде. А Наруто и Саи формируют вторую команду. Я и ეს ზიც გავაკეთე. სერიოზული იქნება. აბა. აი. ნახეთ ხალხო. რუსთავიდან რა მოიტანეს. აა ეს პელმეშებია. და უამრავი ბანანი და ფორტოხალი. ამას მაცივარში ჩავდებ.